დღეს მიწაზე მყარად მდგარი საქმიანობისათვის განსაკუთრებულად საინტერესო ეთერის ფინალი გველოდება. HR Hub-ის შემქმნელები კვლავ საქმიან ეთერში არიან და დანარჩენს თავად მოგყვებიან ანი დილამშვიდობის და ანა. HR Hub-ში სიახლეები გვაქვს. ჩვენი ღონისძიებები ბათუმშიც გაიმართება. პირველი ღონისძიება 9 ივლისს სასტუმრო ინტურში ჩატარდება. ყველა ვინც დაინტერესებულია ადამიანური რესურსების მართვის სფეროთი შეუძლია დაესწროს შეხვედრას. ასევე ვემზადებით კამპანიისთვის, რომელიც შიდა ტურიზმის მხარდაჭერაში HR მენეჯერების ჩართვას ითვალისწინებს. HR Hub-ზე გამოქვეყნდება ამაზე ინფორმაცია. HR Hub-ის რუბრიკაში კი დღეს პილოტისა და ბორტგამცილებლის პროფესიებზე ვისაუბრებთ. გვექნება პირდაპირი ჩართვა My Way Airlines-ის თვითმფრინავიდან. პილოტი ერთ-ერთი ყველაზე რთული პროფესია მსოფლიოში, რადგან პასუხს აგებს უამრავი ადამიანის სიცოცხლეზე. ასევე ბორტგამცილებელი, რომელიც ხმელეთიდან 1000-ობით მეტრის მეშორებით ზრუნავს ადამიანების უსაფრთხოებაზე. რა კრიტერიუმებსა და მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდნენ ადამიანები, რომელთაც სურთ ამ პროფესიას დაეუფლონ, ამის შესახებ ინფორმაციას ანა გზირიშვილი მოგვაწვდის, რომელიც პირდაპირ თვითმფრინავიდან ჩაგვართვება სტუმრებთან ერთად. ანა, კეთილი იყოს შენი სტუმრობა My Way Airlines-ის ბორტზე. დიდი მადლობა დილამშვიდობის და მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. დიახ, მე ვიმყოფები My Way Airlines-ის Boeing 737-8-ში. ჩემთან ერთად იმყოფება კომპანიის კომერციული დირექტორი ბატონი იგორ აფციაური, რომელიც ასე რომ ვთქვათ, მეგზურობას გაგვიწევს დღეს ამ თვითმფრინავში. ბატონო იგორ, მე მინდა გკითხოთ My Way Airlines-ის შესახებ რა მიმართულებით ასრულებთ ძირითადად ფრენებს და რამდენი ხანია რაც ოპერირებთ საქართველოს ბაზარზე? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. მინდა ყველას წარმატებული კვირა უსურვო. ჩვენ ამჟამად დავფრინავთ თბილისი თელავივის მიმართულებით 3 სიხშირით კვირაში. დიდი ალბათობით ჩვენ ივლისიდან დავამატებთ კიდევ სიხშირეებს. ჩვენ ასევე დავფრინავთ ჟუკოვსკის მიმართულებით, თუმცა მოგეხსენებათ, რომ 8 ივლისიდან შეწყდება ყველანაირი ფრენები საქართველოს და რუსეთს შორის. ამიტომ ჩვენ ამით ავჩერდებით. გვექნება ძალიან ბევრი ჩარტერული პროგრამები, რასაც ჩვენ ახლა ზაფხულის სეზონზე შემოთავაზებთ ჩვენ მგზავრებს და ასევე ალბათ უფრო სექტემბრისთვის გამოვაცხადებთ კიდევ უფრო მეტ რეგულარულ ფრენებს. როგორც იცი, ამ ეტაპზე 2 ბოინგი გაქვთ, ხო? ამ ეტაპზე ყავს 2 ბოინგი 737-800, 170 ადგილიანი, როგორც ხედავთ 8 ადგილი არის ბიზნეს კლასში და 162 ეკონომ კლასში. ჩვენ ასევე ველოდებით მესამე ბორტს, რომელიც ამ წლის ბოლომდე უკვე იქნება ჩვენ ასე ვთქვათ ავიაპარკში. ალბათ სიმბოლურია ისიც, რომ ბოინგი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, სწორედ მოსკოვში ასრულებს დღეს ფრენას. აქვე მინდა გკითხოთ, როგორც იცი, 200-მდე თანამშრომელი ამ ეტაპზე დასაქმებული თქვენს კომპანიაში, საინტერესო რა უპირატესობებით სარგებლობენ ისინი, თქვათ, თუ აქვთ შეღავათები ფრენაზე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მათ როგორც ყველა ავიაკომპანიაში აქვთ მათთვის და მათ ოჯახის წევრებისთვის წელიწადში აქვთ ერთი უფასო ბილეთი ჩვენ მიმართულებებზე და ასევე სარგებლობენ ნებისმიერ ჩვენ რეისზე, ასე ვთქვათ, ID staff ბილეთებით, რომელიც გულისხმობს 90%-მდე ფასდაკლებას, თუ რეალურად გაფრენამდე არის ბორტზე ადგილები დარჩენილი, რაც ჩვენ შემთხვევაში ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია ადამიანებისთვის, განსაკუთრებით მათთვის, ვისაც უყვარს მოგზაურობა. დიდი მადლობა, ახლა მე მინდა გადავინაცვლო და გაგაცნოთ ბორტგამცილებელი. მოგეხსენებათ, საკმაოდ რთული პროფესია, შეიძლება იფიქრონ და ბევრი ადამიანისთვის ეს არის ძალიან მომხიბვლელი და შეიძლება ერთი შეხედვით მარტივით, თუმცა საკმაოდ დიდ სირთულეებთან არის დაკავშირებული. მინდა გაგაცნოთ My Way Airlines-ის ბორტგამცილებელი მანჩო დილამშვიდობის და მიხარია რომ პატივი მხვდა თქვენი გაცნობის. მე მინდა გკითხოთ პირველ რიგში, როგორ გადაწყვიტეთ, რომ გამხდარიყავით ბორტგამცილებელი? რატომ იგეთ ეს გადაწყვეტილება? ძალიან მომწონს ეს პროფესია, ძალიან ბევრ ხალხთან მიწევს კომუნიკაცია, ეს განურჩევლად რელიგიისა თუ ეროვნების დიახ და ძალიან საინტერესოს ხდის ამ სამსახურს ესაუბრ. რამდენი წელია რაც ბორტგამცილებელი? 6 წელია. საკმაოდ დიდი პერიოდია. ასე მინდა გკითხოთ, რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს ადამიანი, რომელსაც სურს რომ გახდეს ბორტგამცილებელი? ეს ის პროფესია, რომელსაც თქვათ, მხოლოდ სურვილი არ არის მთავარი, იმიტომ რომ როგორც იცი, აქ არის სიმაღლის შეზღუდვა, აუცილებლად უნდა იცოდეს სურვა და ასე შემდეგ. ეს კრიტერიუმები რა ჩამოგვითვალოთ?
დიახ, ესე იგი პირველ რიგში მრავალ სხვადასხვა კომპანიებს აქვთ სხვადასხვა კრიტერიუმები, მაგრამ ჩვენს ეს აქვს, რა თქმა უნდა იცოდეს ცურვა, უნდა იცოდეს რამოდენიმე სხვადასხვა ენა და სიმაღლის შეზღუდვაც არის, კი რა თქმა უნდა წვდებოდეს თვითმფრინავში თაროებს, ანუ მაგიტომ არის ეს დაწესებული კი შესაბამისად. და სად შეიძლება დავეუფლოთ, მაგალითად, ვისაც ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს, ვისაც შეიძლება სურვილი ჰქონდეს, რომ გახდეს ბორტგამცილებელი, სად შეიძლება დავეუფლოთ ამ პროფესიას? საავიაციო უნივერსიტეტში შეგიძლიათ დაეუფლოთ ამ პროფესიას, ასევე თუ კომპანია აგიყვანთ, კომპანია გადაგასწავლით და შემდეგ აგიყვანთ. ძალიან კარგი. ახლა კი მინდა დიდი მადლობა მან ახლა კი მინდა გადავინაცვლო მფრინავის კაბინაში, სადაც შესვლის უფლება თითქმის საერთოდ არავის არ აქვს მგზავრებს. მინდა გაგაცნოთ ჩვენი პილოტი დავით დილომშვიდობის და მოხარული ვარ რომ ვიმყოფები პირველი შემთხვევაა სხვათა შორის რაც ვიმყოფები პილოტის კაბინაში. საკმაოდ ძალიან ბევრი ღილაკი ახლა ჩვენს გარშემო. პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ უკვე ვფიქრობ რომ ძალიან რთული პროფესია, იმიტომ რომ საკმაოდ რთულია ამდენ ღილაკში თქვა დაიმახსოვრა რა რისთვის არის განკუთვნილი. მე მინდა გკითხოთ რატომ გადაწყვიტეთ რომ გამხდარიყავით მფრინავი და დაუფლებოდით ამ პროფესიას? ბავშვობიდანვე ახლო შეხება მქონდა ავიაციასთან და ბავშვობიდანვე გადაწყვეტილი მქონდა რომ გავხდებოდი მფრინავი. დიდი ხანია რაც ამ პროფესიას დაუფლეთ? დაახლოებით 8 წელიწადია. ადამიანებს ვისაც სურთ რომ გახდნენ მფრინავები, რა არის საჭირო ამისთვის, გარდა იმისა, რომ თქვა საავიაციო უნივერსიტეტში უნდა ჩააბარონ. თუ არის რაღაც თქვა გარკვეული უნარჩვევები, რომელსაც აუცილებლად უნდა ჰქონდეს ადამიანს რომ გახდეს მფრინავი? ნუ მარტო მონდომება არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა, სწავლა და ასევე ჯანმრთელობა უნდა უწყობდეს ხელს. თქვენი აზრით რა არის ყველაზე რთული მფრინავის პროფესიაში? ყველაზე რთული, ჩემთვის ალბათ ყველაზე რთული არის ლოდინი. ლოდინი. დიახ, ის ჩვენც ისევე არ გვიყვარს ლოდინი, როგორც მგზავრებს გაფრენის წინ. გასაგებია. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, ძალიან ბევრი ადამიანს ეშინია ტურბულენტური ზონის და მინდა გკითხოთ ტურბულენტობის შესახებ რომ გითხრათ ამდენიმე სიტყვით, ზოგადად რა უწყობს ხელს ტურბულენტობის წარმოქმნას და თუ იცით ხოლმე წინასწარ და თუ შეგიძლიათ თქვათ აიდოთ თავიდან აღნიშნულ ზონაში ფრენა? კი, წინასწარ ძირითად შემთხვევაში ვიცით, როდის ველოდოთ ტურბულენტობას, ფრენის წინ ჩვენ ვეცნობთ ამინს მარშრუტზე და ვცდილობთ თავი ავარიდოთ, მაგალითად აღრუბელში ფრენას, ასევე ვუსმენთ სხვა თვითმფრინავებს, გარკვეულ სიმაღლეებზე შეიძლება ვიღაცამ გადმოსცეს, რომ ტურბულენტური ზონაა და ავარიდებთ თავს ამ სიმაღლეზე ფრენას. ასევე მგზავრებს ვაფრთხილებთ, რომ ყოველთვის შეიკრან ღვედი ფრენის ნებისმიერ ეტაპზე, რათა თავიდან აიცილონ რაიმე არაკომფორტული ფრენა და თუ გქონიათ შემთხვევა, ჩაგეკითხებოდით რაღაც კრიტიკული საავარიო ტიპი ფრენა? ასეთი კრიტიკული შემთხვევა არ ქონია. ძალიან მნიშვნელოვანია. საკმაოდ მნიშვნელოვანია. აქვე მინდა გკითხოთ, ყოველთვის მაინტერესებდა თუ ესმით მფრინავებს აპლოდისმენტების ხმა, რომელსაც მგზავრები ტაშს უკრავენ, ასე რომ ვთქვათ, დაჯდომით თვითმფრინავის დაფრენის დროს. კი, რა თქმა უნდა. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის პილოტისთვის, თქვათ, ამ მხრივ მადლიერების გამოხატვა? კი, გვესმის, რა თქმა უნდა, აპლოდისმენტების ხმა და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ჩვენი სამსახურით მგზავრები კარგად ცნობენ თავს. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ როგორც მოისმინეთ, საკმაოდ რთული პროფესიების შესახებ ვისაუბრეთ. მე მინდა რომ ჩვენს ბორტის წევრებს ვუსურვოთ მშვიდობიანი მგზავრობა და ამ მგზავრებს კი ვუთხრა რომ აუცილებლად გაითვალისწინონ განსაკუთრებით ბორტგამცილებლის რჩევები, რადგან ისინი თქვენს უსაფრთხოებაზე ზრუნავენ. მადლობა ანა, მართლა ძალიან რთული და საინტერესო პროფესიებია. ჩვენს სტუმრებს მშვიდობიან ფრენებს ვუსურვებ. ეთერში დღევანდელი რუბრიკა კი ამით დასრულებულია. მადლობა რომ გვიყურებთ და რუბრიკისადმი ასეთი მაღალი ინტერესია. წარმატებულ და მშვიდობიან სამუშაო კვირას გისურვებთ. და მშვიდობიან გაფრენას იმ მიზნებისაკენ, რომელიც საქმიან ადამიანებს აქვთ. მადლობა ანა ნავდარაშვილს და ანი გზირიშვილს საინტერესო ჩართვისათვის.